გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ სოფი. კეთილი იყოს თქვენ მოგზენება ჩემს YouTube-ზე. დღევანდელ ვიდეოში თქვენ ისწავლით ძალიან მნიშვნელოვან და სასარგებლო ფრაზებს, რომელთა გამოყენებას შეძლებთ როგორც ყოველდღიური კომუნიკაციის დროს, ასევე სამსახურში. რათა არ გამოგრჩეთ ახალი გაკვეთილები, გამოიწერეთ არხი. ასევე ჩემს Instagram-ზე რეგულარულად პოსტავ ძალიან მნიშვნელოვან სასარგებლო და საინტერესო ინფორმაციას და მასალებს ინგლისურ ენასთან დაკავშირებით. ამიტომ გამოყავით Instagram-ზე, რომ იქაც ისწავლოთ ინგლისური ენა ძალიან მარტივად. და დავიწყოთ ფრაზით to be in quandary. To be in a quandary, to be in a difficult situation or to be uncertain about what to do. რთულ მდგომარეობაში ყოფნა, არჩევანის გაკეთების სირთულე. ეს ფრაზა გამოიყენება, როდესაც ვერ აკეთებთ არჩევანს და რთული არჩევანის წინაშე ხართ. ან ხართ რთულ სიტუაციაში. მოდით შევხედოთ მაგალითებს. She was in a quandary about whether to stay at her current job or accept a new offer. მან არ იცოდა დარჩენილიყო ამჟამინდელ სამსახურში თუ მიეღო ახალი შემოთავაზება. She was in a quandary about whether to stay at her current job or accept a new offer. მან არ იცოდა დარჩენილიყო ამჟამინდელ სამსახურში თუ მიეღო ახალი შემოთავაზება. მოდით შევხედოთ კიდევ ერთ მაგალითს. He found himself in a quandary when both his friends asked for help at the same time. He found himself in a quandary when both his friends asked for help at the same time. ის აღმოჩნდა რთულ მდგომარეობაში, როცა ორივე მეგობარმა ერთდროულად სთხოვა დახმარება. He found himself in a quandary when both his friends asked for help at the same time. მოდით გავიმეოროთ. To be in a quandary, to be in a difficult situation or to be uncertain about what to do. რთულ მდგომარეობაში ყოფნა, არჩევანის გაკეთების სირთულე. She was in a quandary about whether to stay at her current job or accept a new offer. მან არ იცოდა დარჩენილიყო ამჟამინდელ სამსახურში თუ მიეღო ახალი შემოთავაზება. He found himself in a quandary when both his friends asked for help at the same time. ის აღმოჩნდა რთულ მდგომარეობაში, როცა ორივე მეგობარმა ერთდროულად სთხოვა დახმარება. To be in two minds about something. To be uncertain or unable to decide between two options. ვერ იღებ გადაწყვეტილებას. To be in two minds about something. To be uncertain or unable to decide between two options. იყო ორ ჭოფობაში, ვერ იღებდა გადაწყვეტილებას. მოდით შევხედოთ მაგალითებს. I am in two minds about whether to go on vacation or save money. ვერ გადამიწყვეტია, წავიდე სადმე შვებულებაში თუ დავზოგო ფული. I am in two minds about whether to go on vacation or save money. ვერ გადამიწყვეტია, წავიდე სადმე შვებულებაში თუ დავზოგო ფული. მოდით შევხედოთ კიდევ ერთ მაგალითს. She was in two minds about buying the dress, unsure if it was worth the price. ვერ იღებდა გადაწყვეტილებას, ეყიდა თუ არა კაბა, რადგან არ იყო დარწმუნებული, იყო თუ არა ფასის შესაბამისი. She was in two minds about buying the dress, unsure if it was worth the price. ვერ იღებდა გადაწყვეტილებას, ეყიდა კაბა თუ არა, რადგან არ იყო დარწმუნებული იმაში, იყო თუ არა ფასის შესაბამისი. მოდით გავიმეოროთ მთლიანი ნაწილი. To be in two minds about something. To be uncertain or unable to decide between two options. იყო ორ ჭოფობაში, ვერ იღებდა გადაწყვეტილებას. I am in two minds about whether to go on vacation or save money. ვერ გადამიწყვეტია, წავიდე სადმე შვებულებაში თუ დავზოგო ფული. She was in two minds about buying the dress, unsure if it was worth the price. ვერ იღებდა გადაწყვეტილებას, ეყიდა კაბა თუ არა, რადგან არ იყო დარწმუნებული, იყო თუ არა ფასის შესაბამისი. კიდევ ერთი ძალიან კარგი ფრაზა არის to be shortlisted. To be shortlisted. To be selected as one of the final candidates for something such as a job or an award. Საბოლოო კანდიდატად შერჩენა. To be shortlisted. To be selected as one of the final candidates for something such as a job or an award. საბოლოო კანდიდატად შერჩენა.
მოდით შევხედოთ მაგალითებს. He was thrilled to be shortlisted for the prestigious award. ძალიან ბედნიერი იყო იმით, რომ ამოარჩიეს პრესტიჟული ჯილდოსთვის. He was thrilled to be shortlisted for the prestigious award. He was thrilled to be shortlisted for the prestigious award. ძალიან ბედნიერი იყო იმით, რომ ამოარჩიეს პრესტიჟული ჯილდოსთვის. მოდი შევხედოთ კიდევ ერთ მაგალითს. Only 5 applicants were shortlisted for the interview. მხოლოდ 5 აპლიკანტი იყო შერჩეული საბოლოო გასაუბრებისთვის. Only 5 applicants were shortlisted for the interview. მხოლოდ 5 აპლიკანტი იყო შერჩეული საბოლოო გასაუბრებისთვის. გავიმეორებთ მთლიანი ნაწილი. To be shortlisted, to be selected as one of the final candidates for something such as a job or an award. Საბოლოო კანდიდატად შერჩენა. He was thrilled to be shortlisted for the prestigious award. ძალიან ბედნიერი იყო იმით, რომ ამოარჩიეს პრესტიჟული ჯილდოსთვის. Only 5 applicants were shortlisted for the interview. მხოლოდ 5 აპლიკანტი იყო შერჩეული საბოლოო გასაუბრებისთვის. სიერთი დონის კიდევ ერთი მშვენიერი ფრაზა, რომლის გამოყენება შეგიძლიათ, არის to be spoiled for choice. To be spoiled for choice. To have so many options that it is difficult to make a decision. იმდენად დიდი არჩევანი გაქვს, რომ რთულია აირჩიო ერთი რამ. To be spoiled for choice. To have so many options that it is difficult to make a decision. იმდენად დიდი არჩევანი გაქვს, რომ რთულია აირჩიო. რომ რთულია გააკეთო არჩევანი. With so many restaurants in the area, they were spoiled for choice. იმდენი რესტორანია გარშემო, რომ მათ არჩევანის გაკეთება გაუჭირდათ. With so many restaurants in the area, they were spoiled for choice. იმდენი რესტორანია გარშემო, რომ მათ არჩევანის გაკეთება გაუჭირდათ. შევხედოთ კიდევ ერთ მაგალითს. She was spoiled for choice with all the beautiful dresses in the store. She was spoiled for choice with all the beautiful dresses in the store. იმდენი ლამაზი კაბა იყო მაღაზიაში, რომ ვერ აკეთებდა არჩევანს. She was spoiled for choice with all the beautiful dresses in the store. გავიმეორებთ მთლიანი ნაწილი. To be spoiled for choice, to have so many options that it is difficult to make a decision. იმდენად დიდი არჩევანი გაქვს, რომ რთულია აირჩიო. With so many restaurants in the area, they were spoiled for choice. იმდენი რესტორანია გარშემო, რომ მათ არჩევანის გაკეთება გაუჭირდათ. She was spoiled for choice with all the beautiful dresses in the store. იმდენი ლამაზი კაბა იყო მაღაზიაში, რომ ვერ აკეთებდა არჩევანს. კიდევ ერთი ძალიან კარგი ფრაზა, რომლის ცოდნა აუცილებელია სიერდონეზე, არის to be between something and something else. To be undecided or caught between two options. ორ არჩევანს შორის ყოფნა. To be between something and something else. To be undecided or caught between two options. ორ არჩევანს შორის ყოფნა. მოდით შევხედოთ რა კონტექსტში შეგვიძლია მოცემული ფრაზის გამოყენება. He's torn between staying at home and going out with friends. არ იცის სახლში დარჩეს თუ მეგობრებთან ერთად გავიდეს. He's torn between staying at home and going out with friends. მოდით ნახოთ კიდევ ერთი მაგალითი. She was between accepting a job offer in a new city and staying close to her family. She was between accepting a job offer in a new city and staying close to her family. ის არჩევანს აკეთებდა ახალქალაქში სამუშაო შეთავაზების მიღებასა და ოჯახთან დარჩენასთან შორის. მოდით გავიმეოროთ მთლიანი ნაწილი. To be between something and something else. To be undecided or caught between two options. ორ არჩევანს შორის ყოფნა. He's torn between staying at home and going out with friends. არ იცის სახლში დარჩეს თუ მეგობრებთან ერთად გავიდეს. She was between accepting a job offer in a new city and staying close to her family.
ის არჩევანს აკეთებდა ახალ ქალაქში სამუშაო შეთავაზების მიღებასა და ოჯახთან დარჩენასთან შორის. სიერთი დონის ძალიან კარგი სიტყვა არის hand-picked. Hand-picked means carefully selected for a particular purpose or quality. ურადღებით შერჩეული. Hand-picked. Carefully selected for a particular purpose or quality. ურადღებით შერჩეული. მაგალითად შეგიძლიათ გამოიყენოთ მსგავს კონტექსტში. The team was hand-picked by the CEO for their skills and experience. The team was hand-picked by the CEO for their skills and experience. გუნდი იყო შერჩეული უფროსის მიერ უნარებისა და გამოცდილების გამო. The team was hand-picked by the CEO for their skills and experience. გუნდი იყო შერჩეული უფროსის მიერ დირექტორის მიერ უნარებისა და გამოცდილების გამო. მოდით შევხედოთ კიდევ ერთ წინადადებას და ვნახოთ რა კონტექსტში შეგვიძლია მოცემული სიტყვის გამოყენება. Each item in the store was hand-picked by the designer. Each item in the store was hand-picked by the designer. მაღაზიის თითოეული ნივთი დიზაინერის მიერ იყო შერჩეული. Each item in the store was hand-picked by the designer. მაღაზიის თითოეული ნივთი დიზაინერის მიერ იყო შერჩეული. გავიმეორებ მთლიანი ნაწილი. Hand-picked. Carefully selected for a particular purpose or quality. ურადღებით შერჩეული. The team was hand-picked by the CEO for their skills and experience. გუნდი იყო შერჩეული უფროსის მიერ უნარებისა და გამოცდილების გამო. Each item in the store was hand-picked by the designer. მაღაზიის თითოეული ნივთი დიზაინერის მიერ იყო შერჩეული. კიდევ ერთი ძალიან კარგი ფრაზა C1 დონიდან არის to opt for. To opt for. To opt for means to make a choice or decision from a range of possibilities. არჩევანის გაკეთება, არჩევა. To make a choice or decision from a range of possibilities. არჩევანის გაკეთება ან არჩევა. შეგიძლიათ გამოიყენოთ მსგავს კონტექსტში. He opted for the vegetarian option at the restaurant. მან რესტორანში ვეგეტარიანული კერძი აირჩია. He opted for the vegetarian option at the restaurant. მან რესტორანში ვეგეტარიანული კერძი აირჩია. მოდით შევხედოთ კიდევ ერთ კონტექსტს. They opted for a small wedding instead of a big celebration. მათ აირჩიეს პატარა ქორწილი დიდი ზეიმის ნაცვლად. They opted for a small wedding instead of a big celebration. მათ აირჩიეს პატარა ქორწილი დიდი ზეიმის ნაცვლად. გავიმეორებ და განვიმტკიცოთ მთლიანი ნაწილი. To opt for means to make a choice or decision from a range of possibilities. არჩევანის გაკეთება ან არჩევა. He opted for the vegetarian option at the restaurant. მან რესტორანში ვეგეტარიანული კერძი აირჩია. They opted for a small wedding instead of a big celebration. მათ აირჩიეს პატარა ქორწილი დიდი ზეიმის ნაცვლად. გადავიდეთ შემდეგ ფრაზაზე, რომელიც არის to single something out. მე ძალიან მომწონს ეს ფრაზა და ძალიან კარგი C1 დონის ფრაზაა. To single something out. To single something out means to choose someone or something from a group for special attention. გამოყოფა განსაკუთრებული ყურადღების მიქცევა. To single something out means to choose someone or something from a group for a special attention. გამოყოფა განსაკუთრებული ყურადღების მიქცევა. მოდით შევხედოთ კონტექსტს. She singled out the most promising candidate for the position. მან გამოყო ყველაზე პერსპექტიული კანდიდატი პოზიციისთვის. She singled out the most promising candidate for the position. მან გამოყო ყველაზე პერსპექტიული კანდიდატი მოცემული პოზიციისთვის. მოდით შევხედოთ კიდევ ერთ მაგალითს. The teacher singled out one student for praise. The teacher singled out one student for praise. მასწავლებელმა ერთი სტუდენტი გამოარჩია ქებისთვის. The teacher singled out one student for praise. მოდით გავიმეოროთ მთლიანი ნაწილი და განვიმტკიცოთ. To single something out. To choose someone or something from a group
for special attention. გამოყოფა განსაკუთრებული ყურადღების მიქცევა. She singled out the most promising candidate for the position. მან გამოყო ყველაზე პერსპექტიული კანდიდატი პოზიციისთვის. The teacher singled out one student for praise. მასწავლებელმა ერთი სტუდენტი გამოარჩია ქებისთვის. კიდევ ერთი ძალიან კარგი ფრაზა არის to have a change of heart. To have a change of heart. To change one's opinion or decision about something. აზრის შეცვლა, გადაწყვეტილების ცვლილება. To have a change of heart. To change one's opinion or decision about something. აზრის შეცვლა, გადაწყვეტილების ცვლილება. მოდით ნახოთ, როგორ კონტექსტში შეგვიძლია მოცემული ფრაზის გამოყენება. She had a change of heart and decided to join the project after all. მან აზრი შეიცვალა და საბოლოოდ გადაწყვიტა პროექტში მონაწილეობის მიღება. She had a change of heart and decided to join the project after all. მოდით შევხედოთ კიდევ ერთ კონტექსტს. He initially refused the offer but later had a change of heart. თავდაპირველად შეთავაზებაზე უარი თქვა, მაგრამ შემდეგ აზრი შეიცვალა. He initially refused the offer but later had a change of heart. თავდაპირველად შეთავაზებაზე უარი თქვა, მაგრამ შემდეგ აზრი შეიცვალა. გავიმეორებ მთლიანი ნაწილი. To have a change of heart. To change one's opinion or decision about something. აზრის შეცვლა, გადაწყვეტილების ცვლილება. She had a change of heart and decided to join the project after all. მან აზრის შეცვლა და საბოლოოდ გადაწყვიტა პროექტში მონაწილეობის მიღება. He initially refused the offer but later had a change of heart. თავდაპირველად შეთავაზებაზე უარი თქვა, მაგრამ შემდეგ აზრი შეცვლა. და ბოლო ფრაზა არის have no alternative but to. Have no alternative but to. To have no other choice except to do something. არ ქონდეს სხვა ალტერნატივა გარდა იმისა, რომ რაღაც გააკეთო. Have no alternative but to. Have no other choice except to do something. არ ქონდეს სხვა ალტერნატივა გარდა იმისა, რომ რაღაც გააკეთო. მოდით შევხედოთ, როგორ კონტექსტში შეგვიძლია მოცემული ფრაზის გამოყენება. We have no alternative but to cancel the event due to bad weather. სხვა ალტერნატივა არ გვაქვს გარდა იმისა, რომ ღონისძიება გავაუქმოთ ცუდი ამინდის გამო. We have no alternative but to cancel the event due to bad weather. სხვა ალტერნატივა არ გვაქვს გარდა იმისა, რომ ღონისძიება გავაუქმოთ ცუდი ამინდის გამო. მოდით შევხედოთ კიდევ ერთ წინადადებას. She had no alternative but to accept the terms of the contract. მას არ ქონდა სხვა ალტერნატივა გარდა იმისა, რომ დათანხმებულიყო ხელშეკრულების პირობებს. She had no alternative but to accept the terms of the contract. მას არ ქონდა სხვა ალტერნატივა გარდა იმისა, რომ დათანხმებულიყო ხელშეკრულების პირობებს. მოდით ეს ნაწილიც გავიმეორებ და განვიმტკიცოთ. Have no alternative but to have no other choice except to do something. არ ქონდეს სხვა ალტერნატივა გარდა იმისა, რომ რაღაც გააკეთო. We have no alternative but to cancel the event due to bad weather. სხვა ალტერნატივა არ გვაქვს გარდა იმისა, რომ ღონისძიება გავაუქმოთ ცუდი ამინდის გამო. She had no alternative but to accept the terms of the contract. მას არ ქონდა სხვა ალტერნატივა გარდა იმისა, რომ დათანხმებულიყო ხელშეკრულების პირობებს. სულ ეგ იყო, იმედია მოგეწონეთ ეს ვიდეო და იყო თქვენთვის სასარგებლო, თუ ასეა, მოიწონეთ ის და გამოიწერეთ არხი. მე კი გამშვიდობებით, ულამაზეს დღეს გისურვებთ დროებით.